Սիա քարթոլի օծնեբա ռեսպուբլիկելեբի Վախտանգ Խմալաձե 68-ի դա Թինա Խիդաշելի դարչենլի 7-ից 8-ի Վախտանգ Խմալաձե 68-ին ռեժիմի Բատոնեմո դա բատոնեմո Դեդի մատլոբա, իմետի բավս մոմիսվենտ, մանամ դեսանամ իմ թեմա շեմեխեմո դերացարիս չոյին դիսկուսի իս թեմա, սուլ ռաղաց որի ոտեց ոտիտ, մե ու բրոդի զուլի բուլի վար, ժամդենի մեր ամես մի վախցիոտ կենի շետցուալով դա սպագարած արմողոտգինոն սազոգադոյումաս։ Երդ մագալից մովիղան մարդով։ Վատոր մաղագագի մովոխից եմ գանացխադարով, պրեմիեր մինիստր մա ատքվաղորով էս կոնստությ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 ու արս չիրդեպա կվեղանաս Սոպլիս մեորդովիս պերոշի կրետիտ էպսե, որսան պրոցենց պիրդե մոտնեն ու դախլատքեսորում շույդի վրա պրոցենտի իխնեպավով, սիմարդեք դատ որի սավի պրոցենտի մեն ամդյուլակ արմախսոս դարմովիս մենիա, իղո սավումարի դաբլ պրոցենտի չույն չագվաբարետ դա դագվախատրետ կաց կրիալելուլի կվեղանը։ Մաշին մապատի է դար ազրիս բձանդեմի տկեն կարտվել խալծ է, ռոբլեմ մաց ամիս մի ուղ է դավատ, տկեն խարի արդագի ճիրատ։ Ախլար աչե Դա զոգիերթի պարլամենտի սևրի դղեսատ զիս ամդարբաս, շիտամիս մոցմեհեմի արիան։ Թու արա, չէ ուզլի աչեմ զանդրեն վեիսբուկշի ռեսպուբլիկորի պարտի իզվեմ գործ է, դա նախոն իկ չեմի ծրածելի սինանդելի Իմ ավես գամիորեմա միցև, սողոն ուկ է, իմ իստքմիտրով, ես դիկտատուրա ռոմելից ծխրացելիս գանմալովաշի կոնստությությությությությությությա դարսեմովտա։ Հա ռոգոր ամաշտավիտ գամոյխերեմոտա, ձալիերմ պարտոտ գամոյի խերևս, ուպրովիցրոտ գամոյի խերևս, միս թավզեխլս գադալու սվամզամիս չաղաք ու դեպ ստկացիր աշի, ես խասակմ էա, ռոմ ախլաբայինց ես մովիշորոտավիդան իսը սապտխ է, ռոմելից Հոմ էրդ միրովնուլի գադացպետին էպիտ, խոլոլգարի մոտիվացիիս գարեշ է, գադաղեր ոսմ թավրովա, դա շեմ դգում շեք մնասմ թավրովա, պարլամենտիս ծինա աղմդեգովիս մի ուղ խետավատ, այն ամ նորմազիաս Բատոնի Սահակաշվինիս մի էրաց, ռոլված ռամդերի մետ գիսին գանացխադարով, կոնստիտությաշի բևրի ռամարի շեսացրելի, դա մոտիտ էրթա դավսխդետ, դա շեմցուալոտով։ Ակամդետ ուրմա շեսացրելի արիվոտ, ու բևրի ռամիղո շեսացրելի ռա, սամիտ գիսին դա ես իզմա, դա այխալ բիղդարով շեսացրելի ոց խրացելի ծադի, ռաշվ է բոտիտ, ռատո մարիտ ծուլե� Երդի ադամիանիս պրեզիտենտիս խլչի արիս առայրդի իարաղի իմիսորում զիանի միաղենոս կվեղանաս։ Ես իարաղի արիս, բախլովի տիսետ է էր ավրոգորս բաշտրով խլչի եչիրոս կվա, կենչի, շուրդուլի դա ասանդի։ Թիտվովլի ամիտ շելիպա զիանիս միխենեմա, մագրամամատ գալ, ոլ ազիոպրոսախիպա թովարիս ասանդի,
რომელთა შეიძლება გადაწვა ყველაფერი. ის, რასაც ჩვენ თავაზობთ ჩვენ საზოგადოებას, ჩვენ ვამბობთ, რომ მოდით ეს ასანთი ჩამოვართვათ. Да, როდესაც თქვენ გეუბნებით ამას, რომ მოდით ეს გავაკეთოთ, თქვენი პასუხი ასეთია: არა, არ არის სახიფათო ეს ასანთი, არაპირებს ცეცხლის საკიდებას და კონდესო. და რომ მაინც გაკრას ამ ასანთს და ცეცხლი წაუკიდოს, მაშინ ამაზე ხომ უნდა იფიქროთ? არ შეიძლება ასეთი ხიფათი ეკიდოს ქვეყნის თავზე. მით უფრო თუ გავითვალისწინებთ იმ გაუწონასწორებელ განცხადებებს, რომლებიც კარგახანია კეთდება. როდესაც სიტყვის ერთ ნაწილში გვთავაზობს თანამშრომლობას, გვთავაზობს დაჯდობას და ქვეყნის სასიკეთო გადაწყვეტილებების მიღებას და მეორე ნაწილში ისეთი ლექსიკით მოიხსენიებს დღევანდელ უმრავლესობას და ისე ილაძღება, რომ ძალიან გასაკვირია ეს ორი ტექსტი ერთი ადამიანის თავიდან მოდიოდეს, მაგრამ ეს ხომ ფაქტია და ეს საფრთხე უნდა მოვიცილოთ თავიდან. ჩვენ ამას გთავაზობთ. შესაძლებელია ძალიან ბევრი რამ ამ კონსტიტუციაში, შესაძლებელია უამრავი კანონი, მაგრამ არის ის, რაც არის ყოვლა დაუცილებელი და დღეს გასაკეთებელი, რომლის გადადებაც აღარ შეიძლება. როდესაც ადამიანი ავად არის, აქვს მაღალი ტემპერატურა, რასაკვირველი აუცილებელია, რომ ავადმყოფობას ვებრძოლოთ, რომ ეს ტემპერატურა აღარ იყოს აწეული, ადამიანი გამოჯამრთელდეს. მაგრამ თუ იმავდროულად ჩვენ არ დავიწყეთ სითხის დამწევი პრეპარატების მიცემა, გადაიწვევა ორგანიზმი და თქვენი მკურნალობა აღარაფერს უშველის. ჩვენ გთავაზობთ სწორედ იმას, რომ ახლა დავწიოთ ეს ტემპერატურა, მიეცეს ქვეყანას საშუალება იმუშაოს შვიდ ვითარებაში და თანდათანობით გამოვასწოროთ ყველაფერი ის, რაც გამოსასწორებელია. აქ მე პირადად იმედი მაქვს იმისა, რომ ოპოზიციაშიც არიან გონიერი ადამიანები, რომლებიც ამ საკითხების გადაწყვეტისას დაუკვირდებიან საკუთარ პასუხისმგებლობას, რომ რას აწერენ ისინი ხელს ამა თუ იმ გადაწყვეტილების მიღებისას, როგორი შეიძლება იყოს მათი გადაწყვეტილების შედეგი და აქედან გამომდინარე მიიღებენ გადაწყვეტილებას და არა პარტიული კუთვნილებიდან გამომდინარე. მე ამას მარტო ოპოზიციის მისამართით არ ვამბობ. არის გადაწყვეტილებები, არის საკითხები, სადაც უმრავლესობა იქნება ტოპ, ოპოზიცია იქნება, ყველა სწორედ ასეთი პოზიციით უნდა მიუდგეს, რომ არის ის, რაც ქვეყნის საფუძველში უნდა ჩაიდოს და ეს საფუძველი უნდა იყოს სწორი. დანარჩენი რაღაცები შეიძლება მეტნაკლებად იცვლებოდეს ხოლმე, მაგრამ საძირკველი უნდა იყოს მყარი და მტკიცე. და აქ თითოეულმა ჩვენთაგანმა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება თავისი ქვეყნის მომავლის წინაშე და საკუთარ სიდნისთან მართალი უნდა იყოს. დიდი მადლობა.